სინდრომი ბერძნული სიტყვაა და ნიშნავს თავმოყრას. Синдромის სახელი უფრო ხშირად პირველი აღმომჩენის, აღმწერის, ან პირველად დიაგნოსტირებული პაციენტის სახელს წარმოადგენს. Синдроми არის სიმპტომების კომპლექსი, რაღაც გარკვეული სიმპტომების კომპლექსი, რომელიც როგორც წესი ხდება ერთობლიობაში. ფსიქოლოგიაში სინდრომები შეიძლება ფსიქიატრიაში შეხვდეს, ნევროლოგიაშიც და შეიძლება იყოს ფსიქოსომატური ხასიათის. ერთ-ერთი ასეთია. Синдроми Алиса საოცრებათა ქვეყანაში. Ეს სინდრომი პირველად კანადელმა ექიმმა თოდმა აღწერა. Холо сахели ინგლისელი მწერლის ლუის კეროლის ნაწარმოების მიხედვით დაერქვა. Ალბათ ყოველას გახსოვთ ამ ნაწარმოების მთავარი გმირი ალისა, რომელიც იკარგება საკუთარ ოცნებებში და მოგზაურობს სურიალისტურ ქვეყანაში. ეს სინდრომი ხასიათდება იგივე სიმპტომებით, რაც ალისას ახასიათებს. გარემოსა და დროის ილუზიური აღქმა. Ანუ სინდრომი ალისა საოცრებათა ქვეყანაში სამყარო მომენტი არის გარე სამყაროს და ობიექტების არასწორი აღქმა ვიზუალურად, რაც დაკავშირებულია ზომების დაპატარავებასთან, ძირითადში ოღონდ ხანდახან შეიძლება იყოს პირიქითაც. Და ამ დროს მხედველობა არის სრულიად ჯამთელი და არანაირი დარღვევები ამ მხრივ არ არის. Ეს არის მხოლოდ ნევროლოგიური პრობლემების ბრალი. Შეიძლება ძლიერი თავის ტკივილის დროს, შაკეკის დროს ეს სინდრომი შეგხვდეს. Შეიძლება იყოს ზოგიერთი ნარკოტიკებით წამლის დროს ნარკომანებში, შეიძლება ეპილეფსიას ახდეს თან. ჰოლანდიელი ფერმწერი ვინსენტ ვან გოგი 80-იანი წლების ბოლოს მხატვარი ფსიქიურად დაავადდა. ეს ყველაფერი მის შემოქმედებაზეც აისახა. იგი ფსიქიური შემოტევების დროს იზიანებდა სხეულის სხვადასხვა ნაწილებს, რითიც ერთგვარ შვებას განიცდიდა. არსებობს ვან გოგის სინდრომი. ის ფსიქიატრმა აბრამმა 1966 წელს აღწერა. ეს სინდრომი ხასიათდება ფსიქიური აშლილობით და სხეულის სხვადასხვა ნაწილების დაზიანებით გამოიხატება. ეს სინდრომი ვლინდება ისეთი პათოლოგიის დროს, როგორიცაა შიზოფრენია. ადამიანი ცდილობს დაიზიანოს თავი. ეს არის დიდი ფართო ჭრილობების მიღება და სხეულის ამა თუ იმ ნაწილების მოკვეთის სურვილი. ამპუტაციაც. ადამიანი თხოვს ქირურგებს, რომ მოკვეთონ ესა თუ ის სხეულის ნაწილი, კიდური და ასე შემდეგ. ქრისტიანული ლეგენდა მოგვითხრობს ერთი პერსონაჟის შესახებ. ეს აჰასფერია. მას ღმერთმა მიუსაჯა მუდმივი მოუსვენრობა და ხეტიალი, რადგან ლეგენდის მიხედვით, მან იესო ქრისტეს ჯვარცმის წინ დასვენების საშუალება არ მისცა. პირველად ის ექიმმა პაულ ვინგეითმა 1951 წელს აღწერა. მან ჩამოაყალიბა ამ სინდრომისთვის დამახასიათებელი სხვადასხვა სიმპტომები. ასეთ დროს პაციენტი მიმართავს სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებებს. იგონებს დაავადებებს. გონია, რომ რაღაც დრამატული სჭირს და არწმუნებს ექიმს ქირურგიული ოპერაციის ან მკურნალობის აუცილებლობაში. ასეთ დროს როგორც წესი ადამიანი სრულიად ჯამრთელია, მაგრამ აჰასფერივით ვერ ისვენებს. ეს სინდრომი ფსიქოლოგიური ხასიათისაა და მის გამომწვევ მიზეზად ფსიქომენტალური აშლილობები ითვლება. სტენდალის სინდრომი. Синдромს სახელი 19 საუკუნეში დაერქვა ფრანგი მწერლის სტენდალის პატივსაცემად, რომელმაც წიგნში ნეაპოლი და ფლორენცია, მოგზაურობა მილანიდან რეგიონში აღწერა საკუთარი მდგომარეობა. ამ სინდრომს ახასიათებს ფსიქოსომატური აშლილობა, რომლისთვისაც დამახასიათებელია გულისცემის აჩქარება, თავბრუსხვევა და ჰალუცინაცია, იშვიათად გულის წასვლა. გინდა რომ ეს სინდრომი ვლინდება, როდესაც ადამიანები ხელოვნების ნიმუშების ზემოქმედების არეში ხვდებიან. ეს სინდრომი 1969 წელს იტალიელმა ფსიქიატრმა გრაციელა მაგერინიმ გამოიკვლია. ანუ რაღაც
ხოცა ისეთის თანახვის, ანუ შეხება ისეთ ძლიერ გამღიზიანებულთან, რომელიც იწვევს აი ესეთ ფსიქოსომატურ სიმპტომატიკას. თუმცა ეს არანაირ კავშირში არ არის არ ფსიქიატრიასთან, უბრალოდ ძლიერი ემოციურ ფონზე შეიძლება წარმოიშვას აი ეს სინდრომი, რომელსაც ქვია სტენდალის სინდრომი. ეს სინდრომები ერთნაირი სიხშირით გვხვდება სხვადასხვა რასის, სქესისა და ასაკის ადამიანებში. სინდრომების გამწვავება ხშირად ადამიანის ფსიქოლოგიურ სტაბილურობაზეა დამოკიდებული. კარგი განწყობა და დადებითი ემოცია გაცილებით ამსუბუქებს და ზოგჯერ აქრობს კიდეც ამ არც თუ ისე სასიამოვნო მდგომარეობას.